Πρώτη λέξη, μεორε, να το σι, να κάνει χλαπ, τα σαμπούρνα, τα σενάρεπη, βιολογούρα, τα ακτιού, νυπτιέρεπε. Ακριβώ το κάνει χλαπ, πρώτα τα μεόρα, τα μεταπολίσιμ, τα νυπτιέρεπε, τα τσουλή, πρόδοκτε. Σαμπούρνα, τα σενάρε, θεραπεία, μνησνόλοπα, κάνει σα πρέπα, μα σι, σεμαβάλι, βιολογούρα, τα ακτιού, νυπτιέρεπε. Πρόλεψα, ουναρία, ημοκμέτων, οργάνιψη, μδυναρέ, βιολογούρ, προσέσεψε. Σαμπουρνάλων σενάρεები ეს საკმაოდ რთული ლაბორატორიებია, რომლებშიც ერთდროულად სინთეზდება ასობით და ათასობით ბიოლოგიურად აქტიური ნივთიერება. Სწორედ ამით არის გამოწვეული სამკურნალო ნივთიერების სენარეების მრავლობითი მოქმედების ეფექტები სხვადასხვა სისტემასა და ორგანოებზე, რასაც ადგილი აქვს მკურნალობის პროცესში. ნივთიერებათა ცვლის მეტაბოლიზმის ქვეშ იგულისხმება ორგანიზმში მიმდინარე ქიმიური რეაქციების ერთობლიობა, რომელიც უზრუნველყოფს ორგანიზმს საშენი მასალით და ენერგიით ცხოველქმედების შენარჩუნებისთვის. რეაქციების ნაწილი, რომლებიც მსგავსია ყველა ცოცხალ ორგანიზმში, წარმოადგენს პირველად მეტაბოლიზმს. ამ რეაქციებს მიეკუთვნება ნუკლეინის მჟავების, ცილების და პეპტიდების უმეტესი ნახშირწყლების და ასე შემდეგ სინთეზი და დაშლა. პირველადი მეტაბოლიზმის გარდა ორგანიზმში მიმდინარეობს ნივთიერებათა ცვლის გარკვეული რეაქციები, რომლის შედეგად წარმოქმნილი ნაერთები დამახასიათებელია ორგანიზმების გარკვეული შეზღუდული ჯგუფისთვის. ეს რეაქციები გაერთიანებულია მეორადი მეტაბოლიზმის ქვეშ და მისი პროდუქტები წარმოადგენენ მეორადი მეტაბოლიზმის პროდუქტებს ან მეორად ნივთიერებებს. მეორადი ნივთიერებები უპირატესად სინთეზდება ცოცხალი ორგანიზმების მცირე ჯგუფში, ძირითადად მცენარეებში და სოკოებში და უმეტესობა პროკარიოტებში. ცხოველებში მეორადი მეტაბოლიზმის პროდუქტები იშვიათად სინთეზდება, მაგრამ ხშირად ხდება ორგანიზმში მცენარეულ საკვებთან ერთად. მეორადი მეტაბოლიზმის პროდუქტების მნიშვნელობა სხვადასხვა ორგანიზმში სხვადასხვაა. ზოგადად მათ ადაპტაციური მნიშვნელობა აქვს. დღესთვის ცნობილია ალკალოიდების რიცხვი დაახლოებით 5000. ფენოლური ნაერთები 10000-მდეა და მათი რიცხვი სულ უფრო და უფრო იზრდება. ნებისმიერი მცენარეული ნედლეული შეიცავს პირველად და მეორად ნაერთებს, რომლებიც განსაზღვრავენ სამკურნალო მცენარეების მრავალმხრივ მოქმედებას, თუმცა მათი როლი თანამედროვე ფიტოთერაპიაში განსხვავებულია. მეორადი მეტაბოლიზმის პროდუქტები თანამედროვე მედიცინაში ბევრად უფრო ფართოდ და ხშირად გამოიყენება, რაც განპირობებულია მათი კარგად გამოხატული ფარმაკოლოგიური ეფექტით. წარმოიქმნებიან რა პირველადი ნაერთების ბაზაზე, ისინი შესაძლებელია დაგროვნენ ან სუფთა სახით, ან რეაქციის მსვლელობისას განიცადონ გლიკოზილირება, ანუ დაუკავშირდნენ რომელიმე შაქრის მოლეკულას. გლიკოზილირების შედეგად მიღებული მოლეკულები, ჰეტეროზიდები, განსხვავდებიან მეორადი მეტაბოლიტებისგან, როგორც წესი უკეთესი ხსნადობით, რაც აიოლებს მათ მონაწილეობას ნივთიერებათა ცვლის რეაქციებში, რასაც აქვს უდიდესი ბიოლოგიური მნიშვნელობა. ნებისმიერი მეორადი მეტაბოლიტის გლიკოზილირებულ ფორმას გლიკოზიდი ეწოდება. ახლა განვიხილოთ პირველადი ცვლის ნივთიერებები. პირველადი ცვლის ნივთიერებებს მიეკუთვნება ცილები. ცილები იცით, რომ ეს არის ბიოპოლიმერები, რომლებიც წარმოადგენენ პეპტიდური გმებით დაკავშირებულ ამინომჟავებს. ანუ ეს წარმოადგენს პოლიპეპტიდურ ჯაჭვს, რომელიც ამინომჟავებისგან შედგება. ცილები იყოფა მარტივ და რთულ ცილებად. იცით აგრეთვე, რომ მარტივი ცილები ჰიდროლიზდება მხოლოდ ამინომჟავების წარმოქმნით, ხოლო რთული ცილები, ეს არის ნუკლეოპროტეიდები, გლიკოპროტეიდები, ლიპოპროტეიდები, ქრომოპროტეიდები, მეტალოპროტეიდები და ფოსფოპროტეიდები. რაც შეეხება ნუკლეინის მჟავებს, ესეც იცით, რომ ისინი ასევე ბიოპოლიმერებია, რომელთა მონომერებს წარმოადგენს ნუკლეოტიდები, რომლებიც შედგება აზოტოვანი ფუძისგან, პურინის ან პირიმიდინის ფუძისგან, ფოსფორმჟავასა და ნახშირწყლისგან, ხო, რიბოზისგან ან დეზოქსირიბოზისგან. და აღსანიშნავია, რომ მცენარეული ნუკლეინის მჟავები სამკურნალო მიზნებისთვის არ გამოიყენება. პირველადი ცვლის ნივთიერებებს მიეკუთვნება აგრეთვე ნახშირწყლები, რომლებიც ასევე წარმოდგენილია როგორც ორგანული ნივთიერებების დიდი კლასი, რომლებსაც მიეკუთვნება პოლიოქსიკარბონილური ნაერთები და მათი წარმოებულები. და მონომერების რაოდენობის მიხედვით ისინი იყოფა მონოსაქარიდებად, ოლიგოსაქარიდებად და პოლისაქარიდებად. ნახშირწყლებს, რომლებიც წარმოდგენილია მხოლოდ პოლიოქსიკარბონილური ნაერთები, თქვიათ ჰომოზიდები, და მათ წარმოებულებს, რომელთა მოლეკულაში სხვა ნაერთებიც არის წარმოდგენილი, თქვიათ ჰეტეროზიდები.
ჰეტეროზიდებს მიეკუთვნება გლიკოზიდები. Μόνο τα ολιγοσακαριδები σούπτα σάχη τσαρμοδγενილία γλουκόζης, φρουκτόζης και σακαρόζης σάχη. Τσαρμοδγενεν ρα ενεργετικού να έρθεψ, μόνο τα ολιγοσακαριδები ρόγορτ σέσι γαμοϊγενεπιέν ρόγορτ τανχλεβι νυφτιερεπέβι σαμπουρνάλου σασουαλεπέβις σχάτασπα πόρμεπις δαμζαδεπις δρός. Μτσενάρεπι τσαρμοδγενεν ამ ნახშირწყლების ძირითად წყაროს, ხო თქვა ჩახრის ჭარხალი, ყურძენი და სხვა. Полисакаридები არსებობს სხვადასხვა ფორმით. ნაწილი წარმოდგენილია მხოლოდ მონოსაქარიდებით, როგორიცაა მაგალითად სახამებელი, ცელულოზა, ინულინი, გლუკანი. Полисакаридების მეორე ნაწილი მთლიანად ან ნაწილობრივ წარმოდგენილია ურონის მჟავი ან გლუკოზამინის ნაშთები. ასეთებია ჰემიცელულოზა, პექტინი, ალგინის მჟავა და მისი წარმოებულები. Полисакаридები ფართოდ გამოიყენება მედიცინაში სხვადასხვა ფორმით. Კერძოდ, ფართოდ გამოიყენება სახამებელი და მისი ჰიდროლიზის პროდუქტები, ასევე ცელულოზა, პექტინი, ლორწოები, გომიზები და სხვა. ასევე პირველადი ცვლის ნივთიერებებს მიეკუთვნებათ ლიპიდები. ეს არის ცხიმები და ცხიმისმაგვარი ნივთიერებები, რომლებიც წარმოადგენენ უმაღლესი ცხიმოვანი მჟავების, სპირტების და ალდეჰიდების წარმოებულებს. ისინი იყოფა რთულ და მარტივ ნაერთებად. მარტივებს მიეკუთვნება ლიპიდები, რთულებს ნაერთები, რომელთა მოლეკულები შედგება ფოსფორის შემცველი მჟავების ნაშთისგან, მონო ან ოლიგოსაქარიდებისგან. მარტივი ლიპიდებია ტრიაცილგლიცერიდები, რომლებიც გვხვდება ბუნებაში ცხიმოვანი ზეთების და ცვილის სახით, ანუ რომ ცვილი წარმოდგენილია ცხიმოვანი მჟავების და ერთი ან ორატომიანი უმაღლესი სპირტების რთული ეთერებით. რთული ლიპიდები იყოფა ფოსფოლიპიდებად და გლიკოლიპიდებად. უჯერი ცხიმოვანი მჟავების შემცველი ლიპიდები ხასიათდებიან ბიოლოგიური აქტივობით. მათ გააჩნიათ ანტისკლეროზული მოქმედება. ზოგიერთი სამკურნალო საშუალების დასამზადებლად ფართოდ გამოიყენება ცხიმები და ცხიმოვანი ზეთები, იშვიათად ცვილი. ფოსფოლიპიდები აღსანიშნავია, რომ წარმოადგენენ ადვილად შეწოვად ფოსფორის შემცველ ნაერთებს. ახლა განვიხილოთ მეორადი ცვლის ნივთიერებები. მეორადი ცვლის ნივთიერებებს მიეკუთვნება იზოპრენოიდები. ეს არის ბუნებრივი ნაერთები, რომლებიც განიხილება როგორც იზოპრენის ბიოგენური გარდაქმნის პროდუქტები. იზოპრენოიდებს მიეკუთვნება სხვადასხვა ტერპენები და მათი წარმოებულები, ტერპენოიდები და სტეროიდები. ზოგიერთი იზოპრენოიდი წარმოადგენს ანტიბიოტიკების, ვიტამინების, ზოგიერთი ალკალოიდის და ცხოველური ჰორმონების სტრუქტურულ ფრაგმენტებს. ტერპენები და ტერპენოიდები წარმოადგენენ უჯერ ნახშირწყლებს და მათ წარმოებულებს. იზოპრენის ფორმულა ეს არის C5H8NG და იზოპრენული რგოლების რაოდენობის მიხედვით ისინი იყოფიან რამდენიმე კლასად. ეს არის მონოტერპენოიდები, ანუ C10H16, სესკვიტერპენოიდები, ეს არის C15H24, რომლებიც წარმოადგენენ მცენარეული ეთერზეთების კომპონენტებს. Არის დიტერპენოიდები C20H22, რომლებიც შედიან მცენარეული ფისების შემადგენლობაში. Შემდეგ არის ტრიტერპენოიდები C30H48, რომლებიც გვხვდება ტრიტერპენული საპონინების სახით. შემდეგ არის ტეტრატერპენოიდები, ეს არის C40H64, კაროტინები და კაროტინოიდები, ხოლო პოლიტერპენოიდები წარმოქმნიან ბუნებრივ კაუჩუკს. რაც შეეხება ეთეროვან ზეთებს, ისინი ფართოდ გამოიყენება მედიცინაში. კაროტინები და კაროტინოიდები, კერძოდ პროვიტამინი A, რომელთაც აქვთ A ვიტამინური აქტივობა, გამოიყენება როგორც ნედლეული პოლივიტამინური კომპლექსების დამზადებისთვის. კაუჩუკი კი გამოიყენება ზოგიერთი გარე მოხმარების სამკურნალო საშუალების დასამზადებლად, როგორიც არის მაგალითად მდოგვის საფენი. რაც შეეხება სტეროიდებს, სტეროიდები ეს არის ნაერთების კლასი, რომლის შემადგენლობაშიც შედის ციკლოპენტან-პერჰიდროფენანტრენული ჩონჩხი. სტეროიდების წინამორბედია ტრიტერპენის კვალენი. სტეროიდები იყოფა სტერინებად, დეჯგუფის ვიტამინებად, ნაღვლის მჟავებად, სპირტებად, სტეროიდულ საპონინებად, კარდიოტონულ სტეროიდებად, კერძოდ ეს არის კარდიოტონული გლიკოზიდები, სტეროიდულ ალკალოიდებად და სტეროიდულ ჰორმონებად.
მცენარეული სტერინები, ანუ ფიტოსტეროლები, შეიცავენ სადღაც 28-30 ნახშირბანდის ატომს. ზოგიერთი, მაგალითად, ბეტა სიტოსტეროლი გამოიყენება მედიცინაში. კერძოდ, სუფთა სახით გამოყოფილი სტერინები გამოიყენება როგორც სტეროიდული სამკურნალო საშუალებების, ანუ სტეროიდული ჰორმონების, ასევე ვიტამინების და ასე შემდეგ მიღებისთვის. სტეროიდული საპონინები შეიცავენ 27 ნახშირბადის ატომს. მათი შემცველი მცენარეები ნაწილობრივ იხმარება როგორც ანტისკლეროზული საშუალება. სუფთა სახით გამოყოფილი ეს ნაერთი გამოიყენება სტეროიდული ჰორმონების და ნაწილობრივ სინთეზური მიღებისთვის. რაც შეეხება კარდიოტონულ სტეროიდებს, ანუ მათ ხშირად მოიხსენიებენ როგორც საგულე გლიკოზიდებს, ისინი სხვა სტეროიდებისგან განსხვავებით ალიფატური გვერდითი ჯაჭვის ნაცვლად შეიცავენ ლაქტონურ ჰეტეროციკლს. ისინი გამოიყენება სამედიცინო პრაქტიკაში როგორც მიოკარდის შეკუმშვის სტიმულატორები და სისხლძარღვების მცირედ შევიწროების საშუალებები. მათი ნაწილი ასევე დიურეტიკია. სტეროიდული ალკალოიდების მოლეკულები შედგება ციკლოპენტან-პერჰიდროფენანტრენის ნაშთისგან, რომელიც სხვადასხვაგვარად უკავშირდება აზოტშემცველ ჰეტეროციკლებს. რაც შეეხება ალკალოიდებს, ეს არის ბუნებრივი წარმოშობის აზოტშემცველი ნაერთები. ალკალოიდების მოლეკულების აგებულება ძალიან მრავალფეროვანი და რთულია. აზოტი, როგორც წესი, გვხვდება ჰეტეროციკლში, იშვიათად გვერდის ჯაჭვში. ალკალოიდების კლასიფიკაციას ახდენენ ამ ჰეტეროციკლების აგებულების მიხედვით, მათი ბიოგენეტიკური წინამორბედების შესაბამისად. ალკალოიდების უმრავლესობას გააჩნია სპეციფიკური, ხშირად უნიკალური ფიზიოლოგიური მოქმედება და ფართოდ გამოიყენება მედიცინაში, როგორც წესი, ინდივიდუალური ნაერთების სახით. აღსანიშნავია, რომ ზოგიერთი ალკალოიდი უძლიერესი საწამლავია. რაც შეეხება ფენოლურ ნაერთებს, ეს არის არომატული ბუნების მქონე ნაერთები, რომლებიც შეიცავენ არომატული ბირთვის ნახშირწყლების ატომებთან დაკავშირებულ ერთ ან რამდენიმე ჰიდროქსილის ჯგუფს. ბუნებრივი წარმოშობის მეორად ნაერთებს შორის ეს არის ყველაზე უფრო ფართო ჯგუფი, რომელიც ფაქტიურად ყველა მცენარისთვის არის დამახასიათებელი და დამახასიათებელია ფაქტიურად ყველა მცენარეული უჯრედისთვისაც კი. ჰიდროქსილის ჯგუფის რაოდენობის მიხედვით განარჩევენ ერთ ატომიან, ეს არის საკუთრივ ფენოლი, ორ ატომიან, ვთქვათ, რეზორცინი, ჰიდროქინონი და სამატომიან, რომელსაც მიეკუთვნება პიროგალალოლი, ფლოროგლუცინი და ასე შემდეგ ფენოლებს. ფენოლური ნაერთები მცენარეებში გვხვდება მონომერების, დიმერების, ოლიგომერების და პოლიმერების სახით. უმეტესობა მეორადი მეტაბოლიზმის ნაერთები შესაძლებელია დასინთეზდეს ქიმიური გზით ლაბორატორიებში და ზოგ შემთხვევაში ასეთი სინთეზი ეკონომიურად მომგებიანია. თუმცა ისიც უნდა აღინიშნოს, რომ ფიტოთერაპიაში მნიშვნელობა აქვს მცენარეში დაგროვილი ბიოლოგიური ნივთიერებების მოქმედების ერთობლიობას და ამიტომ სინთეზის შესაძლებლობას ამ კუთხით გადამწყვეტი მნიშვნელობა არ აქვს. ეხლა განვიხილოთ მცენარეების მინერალური ნივთიერებები. მცენარეებში და მათ შორის სამკურნალო მცენარეებში ორგანულ ნაერთებთან ერთად წარმოდგენილია მინერალური ნივთიერებები. მინერალური ნივთიერებები ხშირად წარმოადგენენ მცენარეში მიმდინარე სასიცოცხლო პროცესების რეგულატორებს და ხშირ შემთხვევაში მათ სამკურნალო ეფექტიც გააჩნია. მინერალების შემცველობა მცენარეში შესაძლებელია შეიცვალოს ნიადაგის შემადგენლობაზე, ტენიანობაზე, ასევე მცენარის ბიოლოგიურ თავისებურებებზე დამოკიდებულებით. აღსანიშნავია, რომ მცენარეში შემცველობის მიხედვით მინერალური ელემენტები იყოფა მაკროელემენტებად, მიკროელემენტებად და ультрамикроელემენტებად. მინერალური ელემენტების ბიოლოგიური აქტივობა ვლინდება ზოგიერთი სამკურნალო მცენარის გამოყენების დროს. მაგალითად, ესეთია მცენარე ლამინარია, ხო, ზღვის კომპოსტო, რომელიც მდიდარია იოდით, რომელიც გამოიყენება თიროტოქსიკოზის მკურნალობისას. ასევე ლაგოქილუსის სისხლდენის შეჩერების უნარი განპირობებულია მასში კალციუმის მაღალი შემცველობით და ასე შემდეგ. მცენარის მიერ შეთვისებული მინერალური ნივთიერებები იყოფა ორ ჯგუფად. ეს არის მაკროელემენტები და მიკროელემენტები. მაკროელემენტებს მიეკუთვნება კალიუმი, ნატრიუმი, კალციუმი, მაგნიუმი, სილიციუმი, ქლორი, ფოსფორი, ხოლო რაც შეეხება მიკროელემენტებს მიეკუთვნება რკინა, სპილენძი, თუთია, იოდი, ბორი
და სხვა. ფოსფორი, ფოსფორმჟავას სახით შედის ATF-ის შემადგენლობაში, რომელიც ენერგიის მნიშვნელოვანი წყაროა. რკინა, სპილენძი, მოლიბდენი და სხვა ელემენტები შედიან ძალიან ბევრი ფერმენტის შემადგენლობაში, მაგალითად ციტოქრომების შემადგენლობაში, სადაც დიდ რაოდენობით რკინა გვხვდება. მაგნიუმი, რომელიც ქლოროფილის ძირითადი შემადგენელი კომპონენტია, ააქტივებს ფერმენტებს, რომლებიც არეგულირებენ ნახშირწყლების გარდაქმნებს და დაშლას. მინერალურ ელემენტებს დიდი მნიშვნელობა აქვთ მცენარეული და შესაბამისად ადამიანის ორგანიზმის ცხოველქმედებისთვის, რადგან მცენარე ხილისა და ბოსტნეულის სახით მინერალური ნივთიერებების ძირითადი მომწოდებელია ადამიანისთვის. მიკროელემენტებმა ძალიან დიდი მნიშვნელობა შეიძინეს ისეთი მძიმე დაავადებების მკურნალობისთვის, როგორიც არის თქვა სისხლის დაავადებები, ავთვისებიანი სიმსივნეები და სხვა. ამ მხრივ განსაკუთრებით საინტერესოა სამკურნალო მცენარეები, რადგან მათი გამოყენებისას ადგილი აქვს მცენარეში შემავალი ფარმაკოლოგიურად აქტიური ნივთიერებების სამკურნალო მოქმედების შერწყმას მიკროელემენტების მოქმედებასთან.